განსხვავებული პარასკევი და ნარატივი განსხვავებული ლოკაციიდან ვნახოთ გადაცემის ანონსი და პირველი სტუმრის ამბის თხრობისთვის მოვემზადოთ და გველოდეთ. ავტომრბოლელი ბრიტანელი ქალი, რომელიც დოკუმენტური სერიების გადაღებას საქართველოზე იწყებს. ზოე ვიტაკერი, გემოვნებიანი ნარატივით პარასკევის გადაცემაში. სტუმრების ბლოკში კომფორტულ გარემოში თბილისის მოდის კვირაულის დამფუძნებელთან, თაკო ჩხეიძესთან და პარლამენტართან ნინო წილოსანთან ვაგრძელებთ აქტუალურ საკითხებზე საუბარს. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლახიძესთან ერთად. $1995 წლიდან საქართველოში დაწყებული სამოდელო საქმიანობიდან ნიუ-იორკის და პარიზის სამოდელო სააგენტოებამდე აუცილებლად უნდა აღინიშნოს ეს ხაზი, ცნობილი დიზაინერების ჩვენებებში მონაწილეობა და საკუთარი სააგენტოს დაარსება. ამავდროულად 1996 წელს წლის საუკეთესო მოდელი, 2001 წელს კი მსოფლიო გრაცია დიახ, ნამდვილად ასე, თბილისი Fashion Week-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ორგანიზატორი თაკო ჩხეიძეა ჩვენი სტუმარი. დღეს მოგესალმებით თაკო, ღმერთს მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის, იმ აქტუალურ თემაზე საუბრის გასაგრძელებლად, რომელიც დღეს არის სწორედ აქტუალური და იმ არაჩვეულებრივი ენერგეტიკისთვის, რომელსაც გვჩუქნით. თბილისი Fashion Week-ის უკვე მე-16 სეზონი, თუ არ ვცდები, რომელიც დღეს იხსნება და 2018 წლის გაზაფხულ-ზაფხულის კოლექცია იქნება წარმოდგენილი. რით იქნება გამორჩეული წლევანდელი სეზონი? მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. დღეს იხსნება თბილისის მოდის კვირაულის მე-16 სეზონი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან მრავალფეროვანი და ლამაზი დღეები გველისწინ. 4 დღის განმავლობაში ვიხილავთ ქართველი დიზაინერების ჩვენებებს, არტ წარმოდგენებს, ძალიან ბევრი სტუმარი უკვე ჩამოსულია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. თქვენი პროგრამა და 20-ზე მეტი ღონისძიება. 20-ზე მეტი ღონისძიება, ასევე განათლების კუთხით გვაქვს ჩართული ძალიან საინტერესო პროექტი. ხვალ დილით გაიმართება მარკეტერთან ერთად უკვე მეორე სეზონია, ძალიან წარმატებულად თანამშრომლობს და თოქს დაერქვა ამ პროექტს. ხვალ იქნება fashion marketing-ზე ძალიან საინტერესო კონფერენცია. და ვინ არიან სტუმრები უცხოეთიდან? სტუმრები არიან სპეციალურად მოწვეული ამ კონფერენციისთვის. პრადა სახლის წარმომადგენელი, ვივენ ვესტუდის სახლის წარმომადგენელი და ინსტიტუტი მარანგონის წარმომადგენელი. ძალიან საინტერესო იქნება. დიახ, ჩვენ თბილისის მოდის კვირაული არის მრავალფუნქციური, სხვადასხვა კომპონენტებისაგან შედგება, როგორც ძირითადი ჩვენებები, ასევე განათლების კუთხე, ასევე გამოფენები და ძალიან მიხარია, რომ უკვე შეიძლება ითქვას, რომ დავიმკვიდრეთ თავი მსოფლიო, ასე ვთქვათ, მოდის რუკაზე და თბილისიც გადაიქცა ერთ-ერთ მოდურ ტრენდულ ქალაქად. ნამდვილად. როგორია სახელმწიფოს ჩართულობა, ეს არის საინტერესო ქართული მოდის ხელშეწყობის თვალსაზრისით თაკო. სახელმწიფოს რაც შეეხება, ბოლო რამოდენიმე სეზონია ძალიან წარმატებით თანამშრომლობს ტურიზმის დეპარტამენტთან, ეკონომიკის სამინისტროსთან, აწარმოე საქართველოსთან, ქალაქის მერიასთან და კულტურის სამინისტროსთან. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი არა მარტო მოდის განვითარებისთვის, არამედ ტურიზმის განვითარებისთვის. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ისეთი პრესა, როგორც არის სხვადასხვა ქვეყნის Vogue და ასე შემდეგ, რომლებიც ჩამოდიან და ესწრებიან, ისინი არა მარტო თბილისის მოდის კვირაულზე წერენ, არამედ თბილისსაც და ჩვენს ქვეყანაზე. ხშირად გვაქვს ტური, პრესტური, თბილისის, კახეთის, ყაზბეგის, ღირსშესანიშნაობების და მე მართლა აღფრთოვანებას ვერ მალავენ ჩვენი ქვეყნის და ძალიან კარგი სტატიები იწერება. გამორჩეული არის ის, რომ წინა სეზონზე ჩამოვიყვანეთ ელკომი, რომელმაც გადაიღო ვიდეო, თავიანთი სახსრებით და თავიანთი ისეთი ინტერესით იმდენად მოეწონათ ჩვენი ქვეყანა, რომ გადაიღეს მოკლე ვიდეო საქართველოს სხვადასხვა ხედით და 6 თვის განმავლობაში Facebook-ის მთავარ ფოტოზე იყო ეს ვიდეო და ძალიან დიდი ნახვა აქვს. კი ბატონო, არაერთი გაგუშუქებია ჩვენ ქალების თერაპიის სალონში. ესეც ერთგვარი დიდი წარმატება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით ვიცით, რომ თბილისს ახლა ესტუმრება ბევრი საერთაშორისო გამოცემა, 20-მდე თუ არ ვცდები და 35 საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. ქართული დიზაინერების პოპულარიზაცია შევაფასოთ უკვე უცხოეთში ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი გვესმის ამ მიმართულებით სიახლე და საციხარულო და ჩვენთვის საამაყო სიახლე. რამდენად მოთხოვნადია ქართული დიზაინერი მსოფლიოში?
ქართველი დიზაინერების მიმართაც ძალიან გაიზარდა ინტერესი. ჩვენ პრინციპში ერთად დავიწყეთ, ჩვენ როდესაც დავიწყეთ რამოდენიმე დიზაინერი იყო და შემდეგ ჩვენმა პროექტმა ძალიან ბევრს მისცა შანსი, რომ მიიღო მონაწილეობა პოპულარული გამხდარიყო მსოფლიოს ბაზარზე გასულიყო. ჩვენი მთავარი არსიც ეს არის, რომ ჩამოვიყვანოთ ის პრესა, რომელიც დაწერს დიზაინერზე და ეგრეთ წოდებული ბაიერები, მყიდველები, რომლებიც ჩამოდიან სხვადასხვა კომპანიებიდან და ძალიან მიხარია, რომ ძალიან კარგად დგება ამათი კოლაბორაცია შემდეგ, ანუ ქართველი დიზაინერების და მყიდველების. რამოდენიმე დიზაინერი უკვე გაიყიდა და მსოფლიოს ისეთ წამყვან მაღაზიებში შეგვიძლია რომ ვიხილოთ, რაც მართლა ძალიან საამაყოა ჩვენთვის. ძალიან გვახარებს ეს აქტიურობები. თვითონ დიზაინერების ახალგაზრდა დიზაინერების ნიჭი რომ შევაფასოთ, რამდენად აქტიურად ჩნდებიან საქართველოში, სანამ მსოფლიო ასპარეზზე გავლენ. იცით რა, ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია საქართველოში. თავიდან როდესაც დავიწყეთ ეს უზარმაზარი, ასე ვთქვათ, პროექტი, სულ ვიცოდი, რომ ძალიან ბევრი ნიჭიერია საქართველოში და ძალიან ბევრი ჭირდება თანადგომა. ჩვენ თავიდან ერთგვარი, ასე ვთქვათ, საქველმოქმედო ფონდით შეიძლება დაერქვას, ამასაც ვითავსებდით, რადგან ძალიან ბევრი დიზაინერს, ძალიან ბევრი ნიჭიერ ადამიანს არ ქონდა იმის საშუალება, რომ კოლექცია შეექმნა. თუმცა რომ დანარჩენს ყველაფერს ჩვენ ვიხებთ ჩვენ თავზე და იყო რაღაც დაფინანსებაც, მე შემდეგ ჩვენ კონკურსი გავაკეთეთ ახალბედა დიზაინერების ნიუ ტალანტების, საიდანაც ძალიან ბევრი სახელი წამოვიდა და დღევანდელ დღეს ისინი აქტიურად მუშაობენ ამ სფეროში, გახსნეს საკუთარი მაღაზიები, გავიდნენ ფარგლებს გარეთ. განსაკუთრებით ძალიან დიდი ინტერესია ჩვენ რეგიონში ქართველი დიზაინერების მიმართ. აი ყოველთვიურად გვაქვს რაღაც სიახლე, რომ იხსნება შერეული მაღაზია ქართველი დიზაინერების და ძალიან ბევრი ესეთი მაღაზიების ფლობელები ჩამოდიან, ესწრებენ და შემდეგ ყიდულობენ ქართულ დიზაინერებს. მომხმარებელი ჭარბობს ნამდვილად ჭარბობს, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიო მასშტაბით. ქართულ დიზაინერებზე მოთხოვნა მაღალია. ეს კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ქალების ნარატივში, არაერთხელ გაგვიხილავს და ყოველთვის მივყვებით ნაბიჯ. თუ კვეთლებია სამოდელო ბიზნესში ხართ, თაკო, რა მთავარი თვისება და ბენეფიტი შეიძინეთ ნიუ-იორკში და პარიზში მოღვაწეობის დროს, მაშინ როდესაც ძალიან ცნობილ დიზაინერებთან მუშაობდით და როგორ გამოგადგოთ უკვე თქვენს პროფესიულ მიმართულებაში? მე როდესაც დავიწყე მოდელობა 90-იან წლებში, მაშინ განსხვავებულად აბსოლუტურად სხვა დრო იყო, ამდენი ინფორმაცია არ ქონდა. დღევანდელ მოდელებს რა თქმა უნდა მეტი ინფორმაცია აქვს, ინტერნეტი არსებობს, ბევრი ჟურნალი არსებობს, უფრო ადვილია უცხოეთში წასვლად, ძალიან ბევრი მოდელი დღევანდელ დღეს მოგზაურობს და მუშაობს. ჩემ დროს ეს ცოტა ისეთი იყო, იშვიათი იყო. პირველად მოვხვდი ნიუ-იორკში 16 წლის AMG-ში და მართლა ძალიან საინტერესო ეტაპი იყო ჩემთვის. მოდელობამ ძალიან ბევრი რამე მასწავლა, ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინე პირველ რიგში და უცხოეთში ცხოვრებამ ასევე ბევრი რამე მასწავლა, ალბათ კარგი. ძალიან საინტერესო პროფესია, ძალიან რთული პროფესია. მიუხედავად იმისა, რომ ბევრს გონია, რომ მარტივი პროფესია, ძალიან ბევრს დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი მოდელია მსოფლიოში, ძალიან ბევრი ლამაზი გოგოა მსოფლიოში, კონკურენცია ძალიან დიდია, მაგრამ ეს ერთეულები, გამორჩეულები, ვისაც ძალიან კარგი შინაგანი ესეთი სამყარო, განათლებული, აი ესეთი გოგოებს, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მოწონთ უცხოეთში, ვიდრე ყველა კომპონენტის თავშეა. რა თქმა უნდა, როგორც ყველა პროფესია. ცხადია. და შემდეგ სააგენტოს რაც შეეხება, მე არასოდეს არ მიფიქრე რაღაც ბიზნეს ინტერესით რომ გამეხსნა სააგენტო, უბრალოდ როდესაც დაუბრუნდი საქართველოში, მეგობრებმა მირჩიეს რომ მოდი გააკეთე სააგენტო და გოგონებს მიეცე შანსი რომ მოხვდნენ უცხოეთში. რადგან მაშინ კიდევ უფრო ჩაკეტილი იყო ეს სივრცე და სხვა შორის მე როდესაც მოდელობდი პარიზში, ხშირად მეკითხებოდნენ რომ საიდან ხარ, რუსეთიდან, იმიტომ საქართველოს არ იცოდნენ და მე რო უყვებოდი, სულ მეკითხებოდნენ რომ სად არიან, რატო არ არიან ქართველი გოგოები და სულ მინდოდა რომ რაღაც ქართული გოგოებიც გასულიყვნენ. ერთ-ერთი მაგალითი ვიყავით თქვენ, სწორედ იმ ხაზის გახსნისთვის, რომელიც ახლა უკვე აქტიურადაა გახსნილი, ძალიან მნიშვნელოვანია. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დასავლეთ ევროპისა და ლიტერატურის ფაკულტეტი გაქვთ დამთავრებული, თქვენი მონაცემებიდან ინგლისური ენის სპეციალობით, ხო? იყო თუ არა ეს თქვენი პირადი პროფესიული არჩევანი და კიდევ რომელ პროფესიაში იხილავდით საკუთარ თავს? ესეც ძალიან ისე სპონტანურად გადავწყვეტე ჩემი ოჯახი, დედის მხრიდან არიან ექიმები და ბებიას ძალიან უნდოდა რომ გამხდარიყავი ექიმი. მაგრამ მე ახლოსაც სამწუხაროდ ჩემში ასე ვთქვათ არ გავაგრძელეს გების რჩევა სწორედ სამედიცინო სფეროს მიმართულებით. შემდეგ მოხდა ისე რომ მე პატარა ასაკში დავქორწინდი, ჩემი მეუღლე იყო დიპლომატია ჩემი მეუღლე და გადაწყვეტა პროფესია ამერჩია ისე რომ ჩვენ მოგვიწევდა ბევრი მოგზაურობა.
და ენის ცოდნა, ენების ცოდნა ბუნებრივად ძალიან დაგეხმარება ნებისმიერ პროფესიაში. ეს მოუხდი უცხო ენებს. და რომელ პროფესიაში იხილავდით კიდევ საკუთარ თავს? ან ვერ წარმოგიდგენიათ? იცით რა, იმდენად აი ამ ჩემ პროფესიაში დავფუძნდი, შემოделობიდან შემდეგ დავუთმე, ასე ვთქვათ, ახალ ბედა მოდელებს, გზადამე გადავედი უფრო სხვა პოზიციაზე, ოღონდ ისევ დავრჩი ამ სფეროში. შემდეგ რამოდენიმე წელში თბილისის მოდის კურეული დავაფუძნეთ და უფრო ორგანიზატორის როლში გადავედი. შემდეგ რამოდენიმე წელში მოდის ჟურნალი დავაფუძნეთ ნარგის საქართველოს და ამით პრინციპში ამ ეს სფერო ძალიან მიყვარს. პირველ რიგში ყველაზე დიდი ბედნიერება ქალისთვის ვფიქრობ, რომ აკეთებ იმას, რაც ძალიან გიყვარს, იხარჯები იმისთვის, რისთვისაც ძალიან ბევრს შრომობ და შემდეგ ბუნებრივია მიხარია, როდესაც გვიფასდება ეს ჩვენი შრომა, როდესაც ხედავთ ამდენ წარმატებულ ადამიანს. წარმატებული და ნიჭიერი მოდელები იბადებიან საქართველოში ხშირად, როგორი ტენდენციაა დღეს? როგორ არიან, არა სამწუხარო ძალიან ბევრი არა, მაგრამ არიან ძალიან ლამაზი და ძალიან გამორჩეული გოგონები. ქართველებს აქვთ ესეთი გამორჩეული გარეგნობა და ხასიათი, რომელიც მსოფლიოში ძალიან მოსწონთ და აფასებენ. როგორ ხედავთ სამოდელო ბიზნესის განვითარებას საქართველოში დაახლოებით 5 წლის შემდეგ? როგორი იქნება ეს სფერო? 5 წლის წინ რო გეკითხათ ეს კითხვა, ალბათ მაშინაც ვერ გიპასუხებდით, თუმცა რო გადავაღლოთ თვალი, მართლა ძალიან განვითარდა ეს ბოლო წლები. თვითონ თბილისის მოდის კვირაულმა ძალიან განავითარა ეს სფერო, არა მარტო დიზაინერებისთვის, არამედ იგივე ბლოგერები გაჩნდნენ ადგილობრივი, მეტი ფოტოგრაფი, მეტი სააგენტო გაიხსნა, მეტი ჟურნალი. ანუ ეს იმის დასტურია, რომ სფერო განვითარდა და მოთხოვნა გახდა ამ ბაზარზე ესეთი პროფესიების. თავიდან ჩვენ რო დავიწყეთ, სულ რაღაც რამოდენიმე ბლოგერიც არისო, აი ძალიან გვიჭირდა და ნელ-ნელა პრინციპში ეს ყველაფერი განვითარდა, მაგრამ კიდე განვითარების გზაზეა ბუნებრივია. შესაბამისად 5 წელიწადშიც კიდევ მეტი იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო მეტად განვითარდება. და იქნება თქვენი მომდევნო ნაბიჯი. ძალიან ბევრი აქტივობა ჩამოთვალეთ და დარწმუნებული ვარ, თაკო ჩხეიძე არ გაჩერდება, კიდევ ახალ მიზნებზეა ორიენტირებული. რა არის ისეთი საკითხი, რომელიც შეგვიძლია ქალების ნარატივში დავაანონსოთ წინასწარ? მართალი გითხრათ, არ მიფიქრია. ეს ყველა რაც ჩამოვთვალეთ ჩემი საქმიანობაც, ყველაფერი ისე რაღაცნაირად მოხდა, არასოდეს არ მიფიქრია, რომ ამ სააგენტოს გავხსნიდი ან თბილისის მოდის კურაულს დავაფუძნებდი, ან მოხდა თავი რედაქტორი გავხდებოდი ჟურნალის. ეს რაღაცნაირად თავისით მოხდა ყველაფერი და ესე არ ვფიქრობ, რა ვიცი, ნახოთ რა იქნება. მაგრამ ეს სფერო ძალიან მიყვარს და დარწმუნებული ვარ, რომ ისევ ამ სფეროში ვიქნები და კიდევ უფრო საინტერესო პროექტებს ჩემ გუნდთან ერთად შევქმნი. კარგი, თბილისი Fashion Week დღეს იხსნება. სად, როდის და საინტერესო დღეს რა ღონისძიებით თუ ხსნით ამ არაჩვეულებრივ 4 დღიან დღესასწაულს შეიძლება ასე ითქვას. დღეს არის პირველი დღე, 7 საათზე არის გახსნა, ჩვენი ოფიციალური მასპინძელია რედისონი. შესაბამისად მთელი 4 დღის განმავლობაში ჩვენებები გაიმართება მართ შენობაში, Republic Quest ძველი ანდროპოვის ყურების შენობა. გაიხსნება ლაშა ჯოხაძის ჩვენებით, არიჩვეულებრივი კოლექცია აქვს ძალიან ელეგანტური და ძალიან დახვეწილი. შემდეგ მოწვეული დიზაინერი რუსეთიდან, ეს არის ახალი ბრენდი მირო, რომლის ჩვენებაც გაიმართება და შემდეგ მაქსმარა მასპინძლობს ასევე თბილისის მოდის კურაულის ფარგლებში იქნება მაქსმარას ესეთი დახურული ღონისძიება. დღევანდელი დღე, აი მხოლოდ ესე შემოვიფარგლეთ. თუ ჩვენი სტუმრები უკვე ჩამოსულები არიან და თბილისის ტურზე არიან, ცოტა ხანში მეც შევუერთდები მათ, ხოლო ხვალიდან და ზეგ შაბათ-კვირას უფრო დილიდან ვიწყებთ, რადგან თავისუფალი დღეებია, ძალიან ბევრი ასევე ქუჩის მოდის ფოტოგრაფები არიან ჩამოსული და თბილისის მსოფლიოს ესე წამყვანი გამოცემების ონლაინ ჟურნალების თვით აქტიურდებით და დავდივართ ქუჩებში, თბილისის ქუჩებში აქტიურად. ძალიან ბევრი ადამიანი სათანადოდ ემზადება, რომ მოხვდნენ ქუჩის მონტაჟში, ასე რომ ხვალდაზე უფრო მეტი შანსია, რომ დახურვა რა ღონისძიებითაა თაკო? დახურვა, რაც შეეხება, ეს არის განსხვავებული, ეს არის ქართველი ლეგენდარული მხატვრის ელენე ახვლედიანის საღამო წარმოდგენა. ბასა ფოცხიშვილი არის დამდგმელი რეჟისორი. ჩვენ უკვე მესამე სეზონია თბილისის მოდის კურაულს დავუმატეთ ახალი კომპონენტი, ეს არის icons, ლეგენდები. პირველი იყო ნინო რამიშვილის გარდერობიდან არჩეული კოსტიუმების წარმოდგენა, ძალიან საინტერესო, ძალიან განსხვავებული და იმ დროს ქალბატონ ნინოს ქრისტიან
მძიორი და ესეთი ცნობილი დიზაინერები უკვე რავდნენ ტანსაცმელს. წინა სეზონი გავხსენით სოფი კოჭიაურელისადმი მიძღვნილი საღამოთი, ძალიან განსხვავებული ლამაზი და ჩვენ სტუმრებს ასევე ვაცნობებთ იმას, რომ მარტო თბილისის მოდის კვირაობით არ დაწყებულა ქართული მოდა და კულტურა, რომ თბილისი ყოველთვის იყო გამორჩეული და ყავდა ძალიან ბევრი ლეგენდარული ქალბატონი. ამ სეზონზე გადავწყვიტეთ ელენე ახვლედიანის ესეთი წარმოდგენით დავასრულოთ ამ სეზონის კვირეული, სიმბოლური არის ადგილი ძლეხუთახევში. ისე რომ ესეთი განსხვავებული საღამოთი დაიხურა. ასე რომ ბევრი საინტერესო ღონისძიებით ხვდებით თბილისის მოდის კვირაულს, ძალიან გვახარებს თქვენი აქტივობა, უკვე მე-16 სეზონი, რომელიც ყოველთვის გამოირჩევა სხვადასხვა აქტივობით და ის არის მთავარი, რომ ნებისმიერ წელს ვითარდებით და კიდევ უფრო წინ მივდივართ, უფრო მეტი სტუმარი ჩამოდის და ახლა უკვე სპიკერებიც დაგვემატა, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის. უღრმესი მადლობა ბრძანებისთვის, განსამის მონაწილეობისთვის. კიდევ გიხილავთ ქალების ნარატივის სერიალში დარწმუნებული ვარ. თაკო ჩხეიძე სტუმრობდა ქალების ნარატივს. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგლოვდით. სერენა უილიამსი პირველი ჩოგბურთელი, რომელმაც დიდი სლემის ტურნირი 23-ჯერ მოიგო. გავლენიანმა ამერიკულმა ჟურნალმა Forbes-მა გამოაქვეყნა ყველაზე მაღალანაზღაურებად ქალ სპორტსმენთა ათეული. რეიტინგში პირველი ადგილი სწორედ სერენა უილიამსმა შეინარჩუნა, რომელმაც ბოლო 1 წელიწადში 27 მილიონი ამერიკული დოლარი გამოიმუშავა. აღნიშნული თანხა მოიცავს ტურნირებში გამარჯვებით მოპოვებულ საპრიზო ფონდსა და სარეკლამო კამპანიებსა და ღონისძიებებში მონაწილეობით მიღებულ შემოსავალს. WTA-ის ოფიციალურმა ვებგვერდმა 2017 წლის განახლებული რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც სერენა უილიამსი ისევ ნომერ პირველი ჩოგბურთელია. დიდი სლემის 23 გზის ჩემპიონმა სერენა უილიამსმა პირველი გამარჯვება ავსტრიის ღია პირველობაზე პირველი შეხვედრისას მოიპოვა. სერენამ შვეიცარიელი ბერნა ბენჩინი დაამარცხა. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ და უკვე მზად ვართ მორიგ საინტერესო სტუმარს შევხვდეთ. ცხადია, მან ოქსფორდის უნივერსიტეტში შეისწავლა პოლიტიკის საწყისები, დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობების სპეციალობით, მრავალი სამუშაო ლოკაცია გამოიცვალა და მზად არის საინტერესო და მნიშვნელოვანი დიალოგისთვის. მოგესალმებით, არაჩვეულებრივი ნინო წილოსანი ეთერში ქალების ნარატივის სერიალში. ცხადია, ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და მონაწილეობის მიღებისთვის სწორედ ჩვენი დიალოგის რეჟიმში. ამდენ კომფორტულად ვცნობთ თავს კინგ დევიდის ტერიტორიაზე. არაჩვეულებრივი გარემოა. და თავისთავად გვეხმარება ეს გარემო იმაში, რომ თავისუფლად და არაჩვეულებრივად ვისაუბროთ იმ საინტერესო თემებზე, რომელიც გვაინტერესებს და რომელიც აქტუალურია. პარლამენტის წევრობამდე ნინო საკმაოდ აქტიური იყავით, დაკავებული ბიზნესით, ნამდვილად აქტიური იყავით ბიზნესში. შეგიძლიათ გითხრათ მეტი თქვენი წარსულის შესახებ? ჩემი ბიზნეს საქმიანობა უკავშირდება ოჯახის ბიზნესს, ეს არის ვაგონმშენებლობა და ფაქტიურად როგორც კი უნივერსიტეტი დავამთავრე, დავიწყე მუშაობა ამ ძიმე ინდუსტრიაში და მართალი გითხრათ, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გამოცდილება იყო. მე ამ კომპანიაში ვისწავლე ფაქტიურად იაპონური მოდელის ბიზნესი როგორ კეთდება. აქ იყო ძალიან ოჯახური გარემო, სუფთა ამ სიტყვის მნიშვნელობით ოჯახური ნამდვილად ძალიან კარგი გამოცდილება. ნამდვილად მე მიწევდა ადამიანების გვერდით მუშაობა, რომლებიც ისევე როგორც კარგ პერიოდში, ასევე ძალიან რთულ პერიოდშიც ერთად იდგნენ და არა მხოლოდ ფინანსური ინტერესის გამო, არამედ მხოლოდ იმ мотивაციით, რომ ეს მათი ბიზნესიც არის, ეს მათი უსაყვარლესი საქმე არის, ისინი თავგამოდებით მუშაობდნენ და ეს ჩემთვის არის დაუვიწყარი გამოცდილება. ფაქტიურად სტიმულიც უკვე მომდევნო საქმეებზე ორიენტირებისთვის და შედეგიც დაიდო პრინციპში, რამდენად გადგებათ სწორედ ეს პრაქტიკული ბიზნეს საქმიანობა დღევანდელ რუტინაში, პარლამენტს გულისხმობ.
ვფიქრობ, პარლამენტს ნამდვილად კიდევ სჭირდება გაძლიერდეს უფრო ეკონომიკურად მოაზროვნე ადამიანებით და უფრო მეტად იმ სტრატეგიაზე მოფიქრალი ადამიანებით, ვინც ეკონომიკური მიმართულებით აზროვნებს. ჩემთვის ის ბიზნეს გამოცდილება, რომელიც მქონდა, ნამდვილად მნიშვნელოვანია და მადგება ესა თუ ის საკითხი სწორედ ბიზნესის გადმოსახედიდან დავინახო. ეს არის მნიშვნელოვანი და საინტერესოა უკვე თქვენს პოლიტიკურ მიმართულებებში ვისაუბროთ სხვადასხვა საომავლო გეგმებზეც. რამდენად პრობიზნესურია დღევანდელი პარლამენტის შემადგენლობა თქვენი გადმოსახედიდან? როგორ ფიქრობთ, შესწევს ამ პარლამენტს უნარები, რომ მიიღოს ახალი კანონები, რომელიც წარდგება ბიზნესს საქართველოში და მეტი განვითარება მისცეს ამ სფეროს? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩემი გადმოსახედიდან თუ უფრო მეტად პრობიზნესური იქნება, უკეთესია, რადგან ჩვენი გუნდის პრიორიტეტიც არის ეკონომიკური განვითარება, სწრაფი ეკონომიკური განვითარება. ამისათვის ძალიან ბევრი და საინტერესო მიმართულებები და ინიციატივები შემოდის მთავრობიდან, მაგრამ არ იქნება ცუდი თუ ამ ინიციატივების ავტორი თავად პარლამენტიც იქნება და უფრო აქტიურად ჩაერთვება ქვეყნის ეკონომიკური სტრატეგიის შემუშავებაში. არის თუ არა რაიმე კონკრეტული პაკეტი ნინო, რომელიც შეგიძლიათ დაანონსოთ ქალების ნარატივში, რომელზეც მიმდინარეობს მუშაობა უკვე თქვენს კომიტეტში? თავისთავად ჩვენი 4 პუნქტიანი გეგმის ფარგლებში ძალიან ბევრი მცირე თუ მსხვილი ინიციატივა ინხილება, სივრცითი მოწყობა, სხვადასხვა ეკონომიკური აქტივობები, ამიტომ ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში ძალიან საინტერესო ახალი კანონმდებლობა გვექნება ამ მიმართულებით. და დაანონსებთ კიდევ, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის სერიალში. აუცილებლად გვერდებით. ამის პირობასაც ჩამოგართმევთ 3 წლის შემდეგ. ახალი საპარლამენტო არჩევნებისთვის რა შედეგებით გსურთ შეაჯამოთ უკვე პარლამენტარობის 4 წელი, ნინო? რა არის თქვენი პრაქტიკული მიზანი პოლიტიკაში, ასე დავარქვათ? ჩემი პოლიტიკაში მოსვლის მიზანი იყო უფრო მეტი გამეკეთებინა ჩემი ქვეყნისთვის. ის რომ მე შემიძლია უფრო მეტად ჩავერთო საჯარო საქმიანობაში და ჩემი გამოცდილება მოვახმარო ხალხს, ეს ნამდვილად იყო мотиваცია. შესაბამისად 2020 წლისთვისაც ყველაზე მეტად თვითკრიტიკა მიყვარს, ამიტომ მე თუ დავინახავ, რომ ის მისია, რომელიც საკუთარ თავს მივეცი და ასევე ვხედავ ჩემი გუნდის პრიორიტეტებში თუ ეს ყველაფერი შესრულებულია, აუცილებლად ვიქნები იქ, სადაც ვარ ახლა. და აუცილებლად კიდევ უფრო მეტი мотиваცია გექნებათ, რომ შექმნათ ახალი და ის მიმართულებები იბადება და იბადება სამუშაო გზაზე. ნამდვილად განვითარება არ ჩერდება, როდესაც ერთ ეტაპს გადალახავ, მეორე ეტაპი მოდის და ამისათვის მუდმივი შრომა არის საჭირო. თვით რომ უკვე დაამსხვრიეთ მითი მძიმე მრეწველობის ბიზნესში ყოფნისას, როგორც ქალმა. ნამდვილად ვთვლი, რადგან არაერთი შეხება მქონია სწორედ ამ მითთან და რაღაც სტერეოტიპულ მიდგომებთან. რა სტერეოტიპებია, მოდი გავშალოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ ძალიან მაგალითად მახსენდება შეხვედრები, როდესაც საუბრობდი ვაგონზე, მეტალზე, მძიმე მრეწველობაზე და მოსაუბრე მამაკაც რაღაც ღიმილი მქონდა სახეზე და ეს მართალი გითხრათ რაღაც კუთხით შეურაცხყოფელიც იყო, მაგრამ შემდეგ უკვე ალბათ სიამაყის შეგრძნებაც, როცა უფრო სიღრმისეულ თემებზე გადადიხარ და ის რწმუნდება, რომ შენ ნამდვილად კვალიფიციური ხარ და ამას უბრალოდ შაბლონურად არ ლაპარაკობ. ხშირად ყოფილა ასეთი შემთხვევები ალბათ. მნიშვნელოვანი შემთხვევები კი რამოდენიმე. ძალიან საინტერესოა, როგორ აფასებთ უკვე უცხოეთში მიღებულ განათლებას თქვენი სამუშაო გამოცდილების ფონზე და პროფესიაში რამდენად გამოგადგათ, როგორც უკვე აღნიშნე ოქსფორდში გაქვთ მიღებული განათლება, ის მიმართულებები, რომელშიც ახლა ხართ, რამდენად დაგეხმარათ იქ შეძენილი ცოდნა უკვე პროფესიულ საქმიანობაში საქართველოში? პოლიტიკის საწყისები, როგორც უკვე აღნიშნეთ, ვისწავლე ოქსფორდის უნივერსიტეტში, ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო და აუცილებელი. ფაქტიურად დღეს ჩემი გადმოსახედიდან, რადგან საჭიროა ის ბაზა გქონდეს, რა საქმიანობითაც ხარ დაკავებული. მე ვთვლი, რომ ზოგადად განათლება უმნიშვნელოვანესია და თუ ვინმე მეტყვის რა არის ყველაზე დიდი პრიორიტეტი, ალბათ დავასახელებ განათლებას, იმიტომ რომ არის ჯაჭვური კავშირი ყველაფერი, განათლება და სიღარიბე, განათლება და ეკონომიკური ზრდა, განათლება და ყველანაირი სახის განვითარება. და ვფიქრობ, უფრო მეტი თანხების ჩადება არის საჭირო განათლებაში, როგორც მეთოდოლოგიის, ასევე პროგრამის და ძალიან ბევრი მიმართულება. უცხოეთში მიღებული განათლება აუცილებელია თქვენი გადმოსახედიდან. მე ვთვლი, რომ ჩვენს პროგრამას განათლების პროგრამა
გრძდება დახვეწა უფრო თანამედროვე სტანდარტების მიხედვით. ამიტომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია უცხოური განათლება, თუმცა სრულებით კარგი განათლება შეიძლება მიიღოს ადამიანმა. თუ სურვილი გააჩნია. საკუთარ თავზე და იცნობა ძალიან სიახლეებს. мотивация ამ დროს თამაშობს ძალიან დიდ როლს, ხადი, როდესაც გაქვს დასახული მიზანი, აუცილებლად ვცდილობ, რომ მიზანს მიაღწიოს სხვადასხვა გზით, მათ შორის ეს არის უპირველესი განათლება, როგორც თავად აღნიშნეთ. საინტერესოა სტერეოტიპულ დარღვევებზე მინდა კიდევ გავამახვილო ყურადღება. არის თუ არა აუცილებელი მეტი ქალი ბიზნესში, თქვენ საჯარო და კერძო სექტორში გაქვთ გამოცდილება, რა თქმა უნდა, მუშაობის, არის თუ არა აუცილებელი ბიზნესშიც დღევანდელი რეალობით მეტი ქალის ჩართულობა და რა თქმა უნდა, პოლიტიკაშიც, რომელშიც ახლა ხართ აქტიურად წარმოდგენილი. мотивацიის თემა მინდა გავაგრძელო. მახსენდება რაღაც პრინციპში საკმაოდ პროგრესულად მოაზროვნე ოჯახში ვიზრდებოდი, თუმცა აი რაღაცა მახსოვს მამა მეუბნებოდა, რომ ნინო შენთვის მნიშვნელოვანია ყავდეს ოჯახი და შემდეგ უკვე ყველაფერი დანარჩენი და ეს კიდევ უფრო დიდი мотивация იყო იმისთვის, რომ უფრო უკეთ მესწავლა და უფრო მეტი მიმეღწია ჩემს კარიერულ წინსვლაში. მე ვთვლი, რომ უფრო მეტი ქალი პოლიტიკაში და უფრო ძლიერი ქალები ეკონომიკაში ძალიან მნიშვნელოვანია. რატომაც არა. ყველა ქვეყნისთვის თავარია ადამიანური რესურსის სწორად გამოყენება. ჩვენ გვყავს ძალიან ნიჭიერი, პროფესიონალი, მოტივირებული ქალები, რომლებსაც უნდა მივცეთ გასაქანი, რომ ისინი იყვნენ წამყვან თანამდებობებზე, ისინი იყვნენ გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე, ისინი იყვნენ პოლიტიკაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი ქალები, როგორც ოჯახისთვის არის სიძლიერე, ასევე ქვეყნისთვის არის, რა თქმა უნდა. ეს მაგალითად შეგვიძლია ვისაუბროთ, სამი შვილის დედა ხართ, ოჯახი გყავთ დიდი, შესაბამისად აქვე ძალიან ბევრი სამუშაო ლოკაცია შეთავსებული, სად უფრო კომფორტულად გწნობთ თავს, საჯარო თუ კერძო სექტორში, ორივეს გამოცდილების ფონზე? პრინციპში შემიძლია თქვა, რომ კერძო სექტორში ისე ვგზნობ თავს, როგორც თევზი წყალში. საჯარო სექტორში სულ რაღაც 1 წელია შევაბიჯე, თუმცა ნამდვილად ვიღებ სიამოვნებას წინასაარჩევნო პერიოდიდან მოყოლებული, როდესაც ხალხთან ურთიერთობაში გასცემ ძალიან დიდ სიყვარულს და იღებ მათგანაც შესაბამის. ეს არის მნიშვნელოვანი, როდესაც პოზიტივს გასცემ და გიბრუნდება. ეს არის ერთ-ერთი წარმატების შემაჯამებელი კომპონენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ჯანსაღი ცხოვრების წესს როდის ახერხებთ? ნინო, ვიცი რომ ამისთვისაც გაქვთ დღის რეჟიმში დრო გამოყოფილი. ჯანსაღი ცხოვრების წესი, ასე ვთქვათ, იძულების მეთოდით შემიყვარდა, რადგან გუდაურში თხილამურს ეს სრიალის დროს მივიღე წამბა და ოპერაციის შემდეგ დამჭირდა, რომ კონკრეტული რაღაც ვარჯიშები გამეკეთებინა. ამის მერე ფაქტიურად მიჯაჭვული ვარ. ვეღარ მოვეშვი, ნამდვილად მიჯაჭვული ვარ. კი, და ვგზნობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია კარგი თვითშეგზნებისთვის. დღის პოზიტიურად დაწყებისთვის და რაც მთავარია კარგი ჯანმრთელობისთვის. და საქმისთვის, რომელშიც აუცილებლად საჭიროა ჯანსაღი. ეს ყველაფერი საჭიროა საქმისთვის. ნამდვილად. აი, მაშინ მოდის წარმატება. უღრმესი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. აუცილებლად გვესტუმრებით იმედია ქალების ნარატივში კვლავ და განვიხილავთ სხვადასხვა მიმართულებებს, შედეგებს შევაჯამებთ. როგორ ფიქრობთ, სად იქნებით დაახლოებით 5 წელიწადში? იქ სადაც უფრო მეტად ჩავთვლი თავს საჭიროდ. და ეს არიცით ჯერ სად იქნება, ცხადია. მე ჯერ მაქვს გამოსაცდელი პერიოდი საკუთარ თავთან, ეს არის ის 4 წლიანი ვადა, რა პერიოდითაც ამირჩია ჩემმა ამომრჩეველმა და თუ ამისიას კარგად ჩავამთავრებ, ალბათ გაგრძელებ საჯარო სექტორში მუშაობას. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ნინო წილოსანი, პარლამენტარი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მორიგ საინტერესო სტუმარზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ბრიტანელი მრბოლელი ზოი ვიტაკერი, დიახ, საქართველოს პოპულარიზაციისთვის უახლოეს თვეებში რამდენიმე პროექტის განხორციელებას გეგმავს. ეს არის დოკუმენტური ფილმები საქართველოს შესახებ, მისი ცხოვრების სტილის შესახებ ამომწურავ ინფორმაციას ელენე ჩომახიძისგან გავიგებთ, რომელმაც ჩაწერა მასთან საინტერესო ინტერვიუ და სწორედ იმ დეტალებზე გავამახვილებთ ყურადღებას, რამდენად რთულია ზოი ვიტაკერის პროფესია და როგორ აღიქვამს საერთოდ საკუთარ პროფესიას. მნიშვნელოვანი ნაწილი გადაცემაში ქალების ნარატივი და დიდი მადლობა წინასწარ ელენე ჩომახიძის. Thank you for your time and thank you for this opportunity. ზოი, მიხარია რომ საქართველოში ვიზიტის დროს გამონახეთ დრო ჩვენთან სასაუბროთ. მოდით პირდაპირ იმით დავიწყოთ თუ ვინ არის ზოი და რა საქმიანობით ხართ დაკავებული უკვე არაერთი წელია. This issue is very interesting for me and for our viewers also. Yeah, there's not many women that are in motor. დამეთანხმებით ალბათ რომ ავტოსპორტში არც ისე ბევრი ქალია მსოფლიოში, მე კი ამ საქმიანობით ბოლო 25 წელია ვარ დაკავებული. მეტყუპის სალი დამყავს და ერთადერთი, სადაც ჩემი დის გარეშე მამა ჩემთან
ერთად მარტო შემეძლო ყოფილიყავი, იყო ავტორბოლები, რომლებიც ჩვენს ქალაქში ტარდებოდა და რომელსაც მამაჩემთან ერთად ვესწრებოდი ხოლმე ბავშვობიდან. საბოლოო მანქანებისადმი ინტერესიც სწორედ ბავშვობიდან გამიჩნდა და წლების განმავლობაში ეს ინტერესი უფრო და უფრო მიღრმავდებოდა. Თული არ იყო თქვენთვის? ცხადია დასაწყისში ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ მე ბავშვობიდან ძალიან ქალური ვარ, თუნდაც აღნაგობით ამ სპორტში კი არიან შედარებით უფრო მამაკაცური ქალბატონები, რომლებსაც ძალიან არ გაჭირვებიათ სპორტული მანქანების მართვა. იმის გამო, რომ ზედმეტად ქალურად გამოვიყურებოდი, არაერთხელ გამხდარ ვარ დაკვირვების ობიექტი. ყველას უყვირდა და კითხულობდნენ, როგორ შემეძლო მძიმე და სწრაფი ავტომობილების მართვა. კარგია, რომ ყურადღებას ასეთ რეაქციას არასდროს ვაქცევდი და უბრალოდ ვაიგნორებდი მათ. ანუ თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ თქვენ სტერეოტიპი დაამსხვრიეთ და სტიგმა დაძლიეთ, ხო? თანხმებით ბავშვობიდან იმდენად დიდი იყო ჩემი სურვილი, რომ ამ სპორტში ყოფილიყავი, ვერაფერმა შემაჩერა და შინაგანი დაბრკოლებაც არასდროს მიგრძვნია. სულ იმას ვეკითხებოდი პატარა ასაკში ყველას, შეეძლო თუ არა, რომ საჭესთან დავესვი და მანქანა მეტარებინა. შეწუხებული მყავდა ყველა. წლების განმავლობაში ამან დიდი გამოცდილება და რეპუტაცია მომიტანა, ხალხი უკვე მენდობოდა და დარწმუნებული იყო ჩემს შესაძლებლობებში. საბოლოო ტრასაზე ნებისმიერისთვის რომ მეთხოვა მანქანას მთხოვნიდა. ბავშვობიდან გარკვეული პერიოდის შემდეგ გადავწყვიტე კლასიკურ ავტომობილებზე დამჯდარიყავი და ამ მიმართულებით გამეგრძელებინა ბრბოლელის კარიერა. ბოლის დროს უფრო და უფრო მეტი ადამიანი იჩენდა ინტერესს ჩემს მიმართ. ისიც კი უყვირდათ, რომ ქერა გოგონა პორშეს მიმართავდი. ახლაც რომ მიყვებით თქვენს ისტორიას, მაინც რთულ საქმიანობად მიმაჩნია ქალისთვის ამ სფეროში ყოფნა. როგორ ახერხებთ? მეც გეთანხმებით რთულია ნამდვილად, თუმცა მე მინდა რომ სტერეოტიპი დავამსხვრიო და დავავიწყო ქალებს შიში და ბარიერები. იცით რას ვერ ვეგუები? ჩემ გარშემო ქალები ხშირად ამბობენ, რომ მათ თავიანთი ქმრები მათ საკუთარ კლასიკურ მანქანებზე დაჯდომის უფლებას არასდროს მისცემენ. მეტიც არც გააკარებენ ახლოს. ასეთ დროს მე ყოველთვის ვთავაზობ ამ ქალბატონებს სცადონ და დასხდნენ ჩემი ავტომობილის საჭესთან. თავად დარწმუნდნენ, რომ საშიში არაფერია და თავიანთი გამოცდილებით დაუმტკიცონ მეუღლებს, რომ ქალიც შეიძლება მართავდეს სპორტულ კლასიკურ ავტომობილს. ამ კუთხით თუ განვიხილავთ, მისაბაძის ჩემი საქმიანობა ნამდვილად არის. ახლა მინდა კიდევ ერთ საინტერესო თემას შევეხოთ. რაც შეეხება თქვენს დაინტერესებას საქართველოთი. როდის გაგიჩნდათ პირველად სურვილი, რომ საქართველოში ჩამოსულიყავით? ეს ინტერესიც რბოლას უკავშირდება, სხვათა შორის არის საფრანგეთში ასეთი ცნობილი შეჯიბრის სახელწოდებით Le Mans, რომელიც 24 საათი გრძელდება. პირადად მე ერთ-ერთი ჯგუფის წევრი ვარ და ჩვენი ჯგუფი ყოველწლიურად დადის ამ შეჯიბრზე. ჩვენთან ერთად არის ხოლმე ქართველი მბრბოლელი ბერდია ყამარაულიც. ერთ-ერთი შეკრების დროს გადავწყვიტეთ პიკნიკზე წავსულიყავით და ქალაქში სუპერმარკეტში შევიარეთ, რათა ღვინო გვეყიდა. იქ ღვინის ძალიან დიდი არჩევანი იყო. მოგეხსენებათ საფრანგეთისა და ღვინის კავშირის შესახებ. უცბად ბერდიამ მკითხა, რატომ სვავდით ფრანგულ ღვინოს, როდესაც ქართული ღვინის დალევა შეგვეძლო. ისიც კი გითხრა, რომ ქართულ ღვინოს უფრო დიდი ხნის ისტორია აქვს ვიდრე ფრანგულს. და მერწმუნეთ შუაგულ საფრანგეთში ფრანგების გარემოცვაში ბერდიას სიტყვები ძალიან უცნაურად და ამავდროულად დამაინტრიგებლად ჟღერდა. ამიტომ გადავწყვიტე არა მარტო დამეჯერებინა მისთვის და დამეგემოვნებინა ქართული ღვინო, არამედ ჩემი თვალით მენახა ქართული ვენახი და მანქანით მომევლო საქართველო. იცით რომ ქართული სამზარეულოსა და ღვინის შესახებ არაერთი სტატია დაწერილა უცხოურ ბეჭდურ მედიაში. თუმცა ჩემი თვალით ნანახმა ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა. გაოცებული ვარ ქართული სოფლის მეურნეობით. პირველი ვიზიტის შემდეგ იმაშიც დავრწმუნდი, რომ ძალიან ბევრი აუთვისებელი პოტენციალი აქვს საქართველოს და მას უკეთესი პრომოუშენი სჭირდება მთელს მსოფლიოში. თავიდან ფოტოების გადაღება და საკუთარი ინსტაგრამის პროფილზე დადება დავიწყე. ინტერესი ჩემი მეგობრების მხრიდანაც გაიზარდა. აი ახლაც ორ მეგობართან ერთად ვარ ჩამოსული. კონკრეტულად ტურნეს როდის დაიწყებთ საქართველოში? პირველ რიგში გეტყვით, რომ საქართველოში 4 ტური მექნება 4 სეზონის განმავლობაში. ამ საკითხში ჩემს მხარდაჭერაზე არაერთ ადამიანს ვესაუბრები. საბედნიეროდ ამჟამად უკვე მყავს ძალიან კარგი სპონსორები. ჩემი მხარდაჭერის ინიციატივით გამოვიდნენ სახელმწიფო უწყებებიც.
ასევე ბრიტანულ ქართული სავაჭრო პალატა, საქართველოს საავტომობილო ფედერაცია, სასტუმრო რუმსი და ასე შემდეგ. სწორედ მათი დიდი ხელშეწყობით შევძლებ, რომ 4 პროექტი განვახორციელოს საქართველოში 4 სეზონზე. პირველი ტურნე სათხილამურო კურორტიდან დაიწყება მარტში. მინდა აღვნიშნო, რომ ფანტასტიკური მთის კურორტები გაქვთ. ჩემს გეგმებში შედის, რომ მეტწილად ავტომობილით მოვიარო, თუმცა არა მხოლოდ. სასიხარულო სიახლეა ის, რომ ამ ტურნეში ჩემთან ერთად წამოსვლის სურვილი უკვე ჩემმა არაერთმა უცხოელმა მეგობარმა და კომპანიამ გამოთქვა. ერთ-ერთია კომუნიკაციების ორგანიზაცია ბრიტანეთში, რომელიც დაინტერესდა და ჩემთან ერთად ჩამოვლენ გაზაფხულზე. როგორ ფიქრობთ, საქართველოს პოპულარიზაცია მაღალ დონეზეა ორგანიზებული? ცხადია, უდაოდ ასია. გეცოდინებათ ალბათ, რომ საქართველო ერთ-ერთ საფრთხის შემცველ ქვეყანად არის მიჩნეული სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლობების თვალში. რაც ასე ნამდვილად არ არის და ძალიან შორს არის რეალობისგან ეს მოსაზრება. ეს იმიტომ ხდება, რომ ხალხმა არ იცის საქართველოს შესახებ და ცნობადობა ჯერ კიდევ დაბალია. გეოგრაფიული თვალსაზრისით თქვენი მდებარეობა მესმის, რომ კითხვის ნიშნებს ბადებს, თუმცა ყველაფერი დავიწყებას მიეცემა თუ სწორად მიაწვდით მსოფლიოს თქვენ შესახებ ინფორმაციას და უპირატესობებს დაანახებთ აქ ინვესტირების, ან უბრალოდ დასვენების. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ კონტინგენტი, რომელიც აქ ჩემს ტურნეს განმავლობაში გამიწევს კომპანიენობას, საკმაოდ მაღალი დონის საზოგადოებას განეკუთვნება. არ მინდა ხმამაღლა ნათქვამი გამომივიდეს, თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ თუ ერთმა ევროპელმა ადამიანმა მოვახერხე და მაღალი დონის საზოგადოება დავაინტერესეს საქართველოში, წარმომიდგენია 20 ან 50 უცხოელიც ჩემსავით რომ მოიქცეს, როგორ გაიზრდება თქვენი ქვეყნით დაინტერესება. კლასიკური ავტომობილებით მფრბოლელების ერთ-ერთი ძირითადი საზრუნავი ის არის, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო ქვეყანაში ჩავიდნენ, რადგან მოგეხსენებათ ჩვენი ავტომობილების საკმაოდ ძვირფასია. თქვენ თავად რა ავტომობილს მართავთ? მე 1957 წლის პორშე მყავს. დიახ, ბევრს უყვირს როგორ მართავ ამ ავტომობილს და რატომ მომწონს ის. გითხავით, რომ მეც სახელიც მაქვს უკვე ქერა ძველ პორშეზე. ხშირად მამაჩემის ავტომობილსაც ვმართავ. მას პორშე GT4 ჰყავს, რომელიც კვეთრი ყვითელი ფერის არის და სხვათა შორის მომწონს, როდესაც ამ მანქანით ვიღებ რბოლაში მონაწილეობას. დიდი მადლობა, რომ მოგვეცით შანსი თქვენთან გასაუბრების. ძალიან საინტერესო პერსონა ხართ და იმედია კიდევ მექნება თქვენთან ინტერვიუს ჩაწერის საშუალება. ჩვენი პროექტი დაახლოებით 3 წელს გასტან, შესაბამისად აუცილებლად გვექნება კიდევ არაერთი ინტერვიუს საშუალება. მინდა რომ საქართველოს ელჩივით ვიყო ბრიტანეთში. ძალიან მიყვარს საქართველო. ნამდვილად არაერთი ინტერვიუ გვექნება ზოი ვიტაკერთან, რომელსაც დიდ მადლობას ვუხდით საინტერესო ნარატივისთვის და იმ გეგმებისთვის, რომელიც საქართველოს უკავშირდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოვიკითხავთ ყველა იმ აქტივობას, რომელიც დაანონსებული იყო საინტერესო დიალოგში ელინე ჩომახიძესთან ერთად. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ორშაბათ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, ტელე პირველის პირდაპირ ეთერში. საინტერესო და სასიამოვნო შაბათ-კვირას გისურვებთ. ბედნიერად.